ბოლო წლების ტენდენცია აჩვენებს, რომ წიაღის მრეწველობა არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული და მზარდი საფრთხე ეკოსისტემებისათვის და მათ შორის ტყის ეკოსისტემებისათვის. ჩვენი სამუშაო ჰიპოთეზა სწორედ ეს იყო და ჩვენი კვლევა ეძღვნებოდა ამას. მართლაც თუ შევხედავთ, რა ხდება წლების განმავლობაში სამხრეთ საქართველოში, სადაც ფერადლიტონების მოპოვება ხდება, დასავლეთ საქართველოში ჭიათურის მანგანუმის ან კახეთის მიმართულებით, ხედავთ, რომ ტყის კარგვის ძალიან მაღალი ტემპი არის და თანაც ეს ტყის კარგვა არ შეედრება მაგალითად უკანონო ჭრებით ან ტყის ხანძრებით ტყის კარგვას, იმიტომ რომ უკანონო ჭრებით მოჭრილი ტყის ადგილას ოდესღაც გაიზრდება, ხანძრის ადგილას ოდესღაც გაიზრდება, მაგრამ წიაღის მრეწველობის შედეგად დაკარგული ტყეები აღარასოდეს აღარ აღდგება. სწორედ ამ ტენდენციების ჩვენება გვინდოდა ჩვენ და გარკვეული რეკომენდაციები შემოთავაზებოდა, თუ როგორ მოხდეს ამ ზეგავლენის შერბილება, შემცირება ან თავიდან არიდება. ჩვენი მთავარი რეკომენდაციები ეხება სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტებს, რომელიც ახლა შემუშავების ეტაპზე არის. ეს არის წიაღის სექტორის სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტი, კანონპროექტი, ტყის კოდექსი, ასევე სხვა საკანონმდებლო აქტები, რომლებიც ევროკავშირთან ჰარმონიზაციის თვალსაზრისით უახლოეს ხანში უნდა ამოქმედდეს საქართველოში, თუ რა კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ ეს კანონები ემსახურებოდნენ ამ მნიშვნელოვანი საფრთხის, წიაღის მრეწველობის ზეგავლენა ტყის ეკოსისტემებს და ამის შემცირებას. ჩვენი პროექტის ფარგლებში შემოშავდა საქართველოს ტყისა და მიწათმოქმედების ატლასი, რომელზეც არის მოცემული ყველა ის აქტუალური ინფორმაცია, რომელიც ეხება ტყეს და პირველ რიგში იმ საფრთხეებს, რაც ემუქრება ტყეს. ამ საფრთხეების შორის არის არა მარტო უკანონო ჭრები და ხანძრები და მეწყერები, ასევე ეს არის ის სამთო და წიაღის მოპოვება, რომელიც დღეს უფრო და უფრო აქტუალური ხდება საქართველოში. შესაბამისად, უნდა გატარდეს ძალიან ესეთი გონიერი პოლიტიკა წიაღის მოპოვების კუთხით, ისე რომ ტყე არ დაზიანდეს და მიწათსარგებლობა იყოს მაქსიმალურად მდგრადი. ბევრჯერ არ სრულდება, მაგალითად იჩეხება ტყე და აქვს ვალდებულება შესაბამის მომპოვებელს, რომ გააკეთოს სხვაგან, რეაბილიტაცია ტყის მოახდინოს, ან თქვათ კომპენსაციის სახით დარგოს სხვაგან ტყეები. ეს არ სრულდება, ამის მონიტორინგი არის აუცილებელი, რომ ეს ყველაფერი სრულდებოდეს და ნიადაგის დაცვა მოხდეს, თქვათ წიაღის მოპოვების დროს, და ტყის დაცვა მოხდეს მაქსიმალურად. ჩვენი ორგანიზაცია, ისე როგორც მწვანე ალტერნატივა, თანამშრომლობს Global Forest Watch-ის პროექტის ფარგლებში, რომლის მთავარი მიზანი იყო საქართველოს ტყეების მართვის მდგომარეობის გაუმჯობესება და ინფორმაციის შეგროვება საქართველოში არსებული ტყეების შესახებ. ჩვენი ძირითადი მიმართულება პროექტის იყო ევროპის ჰაბიტატების კლასიფიკაციის გამოყენებით საქართველოს ტყეების დარუკება, ევროპული ჰაბიტატების სისტემის გამოყენება ამ საქმიანობისთვის და ატლასისთვის მონაცემების შეგროვება, რომლის საფუძველზეც ჩვენ გვაქვს საშუალება ვიმშელოთ, რომელი ჰაბიტატია საქართველოში მნიშვნელოვანი ევროპული თვალსაზრისით დასაცავად, რომელი შეიძლება იქნეს გამოყენებული სამეურნეო საქმიანობაში და რომელზეც უფრო მეტი, ასე ვთქვათ, აქცენტი უნდა გაკეთდეს, როგორც კონსერვაციული დანიშნულების ტერიტორიებზე.